მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე გასწავლით თუ როგორ უნდა გაიგოთ ვინ არის თქვენ Facebook-ში შემოსული და როგორ გააგდოთ ეგ პიროვნება თქვენ Facebook-დან. დავიწყეთ. თუ გაქვთ Facebook-ი განახლებული, ზემოთ კუთხეში სამ ხაზს დააწებით, შემდეგ ჩამოხვალთ დაბლა, პარამეტრები და კონფიდენციალობას დააწვევით, შემდეგ პარამეტრები, შემდეგ ანგარიშების ცენტრი, შემდეგ პაროლი და უსაფრთხოება, შემდეგ ჩამოხვალთ ქვემოთ, სადღაც ავტორიზებული დააწვევით, Instagram-ი, Facebook-ი, რომელიც თქვენ გინდათ. დააწვევით მაგალითად Facebook. აქ მოგიგდებთ ყველა იმ მოწყობილობას, რითაც ხართ ავტორიზებული და თუ უცხო ტელეფონი შენიშნეთ თქვენ Facebook-ში, აუცილებლად გააგდეთ ეგ მოწყობილობა და შეცვალეთ თქვენი ანგარიშის პაროლი, რადგან არავინ არ გაგიტეხონ Facebook-ი. გამოსასვლელად მოწყობილობის არჩევას დააწვევით, შემდეგ მონიშნავთ იმ მოწყობილობას, შემდეგ გამოსვლას დააწვევით, შემდეგ შეიყვანთ თქვენ პაროლს და სულ ესა. გააგდებთ მაგ მოწყობილობას. Instagram-ზეც ეგრე ხდება. თუ Instagram-ზე შენიშნეთ უცხო პირი, უცხო ტელეფონით შემოსვლა, აქაც ეგრე ხდება. დააწვევით გამოსასვლელად მოწყობილობის არჩევა, შემდეგ მონიშნავთ მოწყობილობას, მაგალითად მოვნიშნოთ აგერა, გამოსვლა, დააწვევით გამოსვლას, ეგა თქვენი მოწყობილობა გააგდოთ მოწყობილობიდან გავიდა. და თუ კიდე რამე დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.